ცოტა ცოტა სიყმისეულად შეხედეთ ქალბატონო, ეხლა თქვენ ყოველთვის ხართ სახლში? ზოგჯერ არის რომ მიდიხართ სკოლაში ბავშვთან ან რაღაც არის, ეხლა როგორ თქვენ მოხვედით და ამიტომ აკუნაყობილი ხართ? არა, მაგრამ წინასწარი კიდე უნდა ყოფილიყო. ახლა ცოტა დაუკიდეთ, რა საუბრობთ რა ეხლა? აბა როგორ ადამიანის უფლებებს საქართველოსი ირღვევა. ირღვევა და აი ზუსტად მინისტრი ადგილზე უნდა ყოფილიყო. მისი არ უნდა კიდე ასე მოქცევა ხალხის ადამიანის სიცოცხლეზე. აქტიარი არ შეიძლება. აქ არის ადამიანის ყოფნა, არ ყოფნის საკითხი. რა თქმა უნდა, რომელსაც არ აქცევენ ყურადღებას, ყველას აქვს სიცოცხლის უფლება, მათ შორის პატიმარს აქვს სიცოცხლის უფლება და ყველა ადამიანს აქვს. არიყვნენ საკითხზე მეტია. არიყვნენ საკითხზე. თქვენი პარტიის გაუპატიურებული იყო ხალხი. არ ცხვენი არის ეს აპარატი. არ არიან საკითხი. არ საკითხები ხო. დაანებე ეხოთ მე. არ საკითხები და არიყვნენ ამას არ მიცხებს. დაადი აქედან ეხლა ვაფშე. წადი აქედან საერთოდ ალბათ ადამიანის უფლება დასაცავია სადიკავი ორი წლის წინ ახერანი ხეთი ნაციონალებს გაკვირდეთ ხალხი ჩერებია ქვეყანა. ერთი წუთით ყველა პოლიტიკაზე მაღლა დგას ადამიანის სიცოცხლე, რომელსაც დღეს მართლა ემუქრება ძალიან დიდი საშიშროება. მე გამოვედი არაპოლიტიკური ნიშით აქ, მე გამოვედი როგორც ფოთელი, როგორც ჩემი ამომრჩევლების გვერდით მდგარი დეპუტატი ფოთის. მე მხარს უჭერ ადამიანის სიცოცხლის შენარჩუნებას. და აიჯან ცხედარიან და ნაციონალ მოძრაობა საერთოდ არ ლაპარაკოს ადამიანის უფლებებსა და პატიმრებს. მათ არ აქვს მორალური უფლება, ისაუბრო ადამიანის უფლებებზე და რაც ხდებოდა ყველამ კარგად ნახეთ ციხის კადრებთან დაკავშირებით.